მესალმებით ზვიფასო მეგობრებო, ჩვენ ახლა ვიმყოფებით თბილისში გმირთა მოედანზე მიწისქვეშა გადასასვლელთან, გადასასვლელში სადაც აი თქვენ თვითონ კარგად ხედავთ რა სიტუაციაა 14 ივნისის ტრაგედიის შემდეგ აქაურობა ალბათ არ მოწესრიგებულა, არ დალაგებულა. სულ სხვა მასალაზე მივდიოდით ჩვენი გადამღები ჯგუფი, მაგრამ რაც აქ დაგხვდა, ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა და ეს უბრალოდ ამაზრდენია ეს ყველაფერი. ხო შეიძლება რომ ვინმე გააკეთოს და მიხედოს ამ ყველაფერს. ეს ხომ ჩვენია და ჩვენ უნდა მოურთხილდეთ. 15 ივნისის შემდეგ უკვე საკმაოდ რო გავიდა, მართალია იმ დღეს სტიქიამ ძალიან დააზარალა, დააზიანა ეს ყველაფერი და გაანადგურა ფაქტიურად ყველაფერი, მაგრამ იმის შემდეგ ძალიან დიდი დრო გავიდა უკვე და აბსოლუტურად სრულიად შესაძლებელი იყო ეს ყველაფერი გაკეთებულიყო და გამოსწორებულიყო, თუმცა რასაც ხედავთ, რაც არის ყველა კარგად ხედავთ თქვენი თვალით, არ ვიცი. აი ახლა ამჟამად ასე გამოიყურება სწორედ გმირთა მოედნის მიწისქვეშა გადასასვლელი. დღეს 3 სექტემბერია, თქვენ კარგად ხედავთ რამდენი დროც არის გასული და როგორც არის ეს ყველაფერი, რა მდგომარეობაც არის აქ გმირთა მოედანზე. იმედია ჩვენი გმირები ამ ყველაფერს გამოასწორებენ და გააკეთებენ. დამეთანხმებით, ალბათ აქ ტუალეტი საჭირო აღარა, რამე თუ ყველაფერი უკვე ტუალეტადა აქცეული. ონიკა.